უყვარვარ თუ არა, რას გრძნობ ჩემს მიმართ, ჩემი ჩაფიქრებული ადამიანი. ყველაზე ხშირად ტაროზე დასმული შეკითხვა და ყველაზე დიდი შეცდომა, როგორც კითხვის ფორმულირება ტაროსთან დაკავშირებით და აგიხსნით რატო. გაითვალისწინეთ ჩემმა მაყურებელმა, ჩემთან მოხვალ სხვასთან მიხვალთ, არ აქვს მნიშვნელობა, როცა მიხვალთ კითხვა უყვარვარ თუ არა, არ დასვათ. არის არასწორი და აგიხსნით ეხლავე რატომ. ტარომ არ იცის თქვენი სიყვარულის ენა როგორია. შესაძლებელია ჩემთვის, როგორც მარიამისთვის სუბიექტურად, ახლა მე ტაროლოგი ვარ, მაგრამ ჩემი აღქმაში სიყვარული არის, რომ ადამიანს ძალიან ბევრ საჩუქარს ჩუქნის. შესაძლებელია ვიღაცისთვის სიყვარულის ის, რომ აი ადამიანი მის მიმართ ნებით არის შეპყრობილი. შესაძლებელია ვიღაცისთვის ეს არის აი მენტალური სიახლოვე, საერთო აზრები გვაქვს, საერთო აზროვნება გვაქვს და ეს არის სიყვარულის ენა. ვიღაცისთვის არის, რომ აი ემოციურ კავშირს გქონდ მოვაგულს გადამიშლის. ინდივიდუალურია. ეს უნდა გაიგოთ და მოარგოთ თქვენს საჭიროებებს. ამიტომ ხა ტარომ შეიძლება გვაჩვენოს, რომ აი უყვარვარ თუ არა და რა ვიცი, რამდენი კარტი. მაგალითად აი ეს კარტი ამოვიდა. ერთის მხრივ აქ ამ კარტზე ხა რომ ვიმშევთ მაგალითად, აი შეიძლება გითხრათ, რომ არის ვნება, არის დიდი მიზიდულობა, ანუ ტარო პირდაპირ ვერ გეტყვის ახლა, აი ვიწყებთ აღწერას, რომ აი ეს ამ პასუხიდან გამომდინარე, კითხვა გოგნარი, ეს პასუხი არის ესეთი. ანუ ნახეთ, ეს თქვენ უნდა განსაზღვროთ, არის თუ არა ეს სიყვარული თქვენთვის. ძალიან ხშირად მოსულან ახლა მე გაშლებზე მაგალითად გეტყვით, რომ ვიდეოს ჩაწერის ასხונה ხშირად ამიტია საერთოდ უყარხარ თუ არა, მაგრამ რეალურად ჩემი კითხვა, მე კითხვა არ დამისვავს ტაროთვის უყარხარ თუ არა. მე ვსვავ კითხვაზე, როგორი დამოკიდებულება აქვს ამ ადამიანს თქვენ მიმართ, როგორ მოქმედებს, როგორ ურთიერთობს თქვენთან, რა ფორმით მოდის ეს ადამიანი. ანუ თქვენ უნდა გამოიტანოთ ანალიზი და თქვენ უნდა დაასკვნათ, არის თუ არა ეს სიყვარული, ეს ადამიანი როგორ მოქმედებს. მე რომ მოვედი და აგიხსენით, აი დავუშვათ რაღაცა კარტის ირგვლივ სიტუაცია და გითხარით, რომ ეს არის აი ესეთი სტაბილური, ბევრს ფიქრობს, ნელა ფიქრობს, მაგრამ რაღაცა რესურსი ჩადება უნდა თქვენში, თუმცა ძალიან ფრთხილია, ნება აქვს, მიზიდულობა აქვს. ეს თქვენ უნდა გაასაზღვროთ, არის თქვენთვის ეს სიყვარულის ენა თუ არ არის, იმიტომ რომ როგორც აგიხსენით, ინდივიდუალურად შეიძლება მას პიროვნებას რო კითხო, ძალიან ხშირად მქონია გაშლებში, ახლა მე რო ვშლი ხოლმე, მეუბნები რომ ნახე, ამ ადამიანს რო კითხო, თავის აღქმაში გეტყვის, რომ უყვარ ხარ, მაგრამ შენ ვერ გრძნობ ამ სიყვარულს, იმიტომ რომ შენი სიყვარულის ენა, შენი სიყვარულის გამოხატულება არის სხვანაირი და მოდი ხარ მე და ეკითხებ ტაროს, რომ იქნებ და იმან გითხრა სიმართლე. ან ძალიან ხშირად მქონია ხა მე რო ვშლი, ვაკეთებ, აი სუბიექტურად როგორ ხედავს ეს ადამიანი ამ ურთიერთობას და რას გრძნობს, როგორც თქვენ მოსული კლიენტი, ასევე საპირისპირო მხარე და შეჯამებას ვაკეთებ და თქვენ გამოიტანოთ დასკვნა, საბოლოო ჯამში თქვენთვის არის თუ არა ეს ურთიერთობა სიყვარულის ფორმა. ტარო როგორც გითხარით, ვერ გაგცემთ და ვერ გააკეთებს ანალიზს. მარიამს ეხა როგორი სიყვარულის ფორმა აქვს. ტარო გუნა რომ ამ კაცში ასეთი ქცევები აქვს, აი ცოტა ბავშვური, ცოტა გულწრფელი, ცოტა ჩამოყალიბებელი, მაგრამ ნუ ინფანტილურია რა ეს ადამიანი და აბა ახლა არ ვიცი სიყვარულის ენა არის თქვენთვის თუ არ არის. სიყვარული მარტო გრძნობებია თუ პასუხისმგებლობაც არის თუ ვნებაც არის თუ გონებრივი მენტალური კავშირო ღრმა გაქვთ ეს არის. ანუ ეს თქვენ უნდა განსაზღვროთ, ჩამოყალიბდეთ, რა სახის არის თქვენთვის ეს სიყვარული და საერთოდ რას ნიშნავს ეს სიყვარული, თორე ეხლა ძალიან ხშირად არის ტაროსთან მიდიან და აი ამოვიდა ეს თასების მეფე მამაკაცი და სიგიჟემდე უყვარ ხარ. შენზე ჭკუას კარგავს. კი, შეიძლება უყვარდე, მაგრამ ამას აქვს მეორე მხარეც. შეიძლება ემოციებს აკონტროლებდეს, საერთოდ არ გამოხატავდეს ეს ადამიანი ემოციებს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, ეს ადამიანი, ეს ტიპაჟი, რომელიც ამოვა, ემოციურ კავშირს გრძნობს ღრმას, მაგრამ მოქმედებებში მაინც და მაინც შეიძლება ისეთი არ იყოს, ძალიან მოქმედი და ძალიან გადაწყვეტილება მიიღება უნარიანი. ანუ შეიძლება თქვენ უფრო აქტიური, უფრო ქარიზმატული, უფრო შემტევი ხასიათი მოგწონთ, ეს ტიპი არ არის შემტევი ხასიათის. თუმცა გრძნობები აქვს. შევდივართ ჩიხში. ამიტომ გაითვალისწინეთ ხოლმე, როცა მიხვალთ ტაროსთან კითხვის, ტაროლოგთან, ან ვინც თუ ვინმე ტაროშლით, კითხვა არ დასვათ უყვარვარ თუ არა, აქვს თუ არა გრძნობები. დასვით როგორი დამოკიდებულება აქვს ჩემდამი ამ ადამიანს. აი როგორია მისი ქცევის მოდელი, როგორია მისი ობიექტური როლი. ამას იმიტომ გიხსნით, რომ ნუ ძალიან მე აი ხშირად ვშლი ხოლმე, ვეუბნები, რომ აი ესეთია ეს ადამიანი, ესე იქცევა და ბოლო კითხვა მაინც. ანუ საბოლოოდ აქვს გრძნობები ჩემი მიმართ. შეიძლება გრძნობები არ აქვს, მაგრამ მისთვის გრძნობებზე მეტად არის ვნება მნიშვნელოვანი მამაკაცისთვის ან ქალისთვის. ან ის რომ აი მოვა და რაღაცა ინტელექტუალურად კარგ რჩევას მიცემს და აზრი აქვს, ჭკვიანია. ან შეიძლება ჩემთვის ეს არის სიყვარულის ენა. ამიტომ თქვენ თუ გაერკვიეთ ხოლმე თქვენს თავში, პირველ რიგში რა არის თქვენთვის სიყვარული და ტარო უფრო მეტად ზუსტად სწორ პასუხს გეტყვით და უფრო მეტად მიხვდებით სად ხართ ურთიერთობაში. გისურვებთ ჰარმონიულ ურთიერთობას.